სასწრაფოდ ირანელებმა დაიწყეს ისლამური რევოლუციური გვარდიის მიზანში ამოღება. მას შემდეგ რაც რეჟიმი იძულებული გახდა დაეხია შეერთებული შტატების ზეწოლის ფონზე. ამ შაბათს 2026 წლის 18 აპრილს კრიზისის ცენტრი უკვე აღარ არის მხოლოდ ჰორმუზის სრუტე. ეხლა ყურადღების ცენტრშია შიდა რეაქცია, რადგან ირანში ბევრმა ადამიანმა თეირანის მიერ გამოცხადებული გახსნა პოლიტიკური დამცირების ნიშნად ავიქვა. მას შემდეგ რაც რამდენიმე დღე გაგრძელდა მუქარები ბლოკადა და დაპირისპირების რიტორიკა. რაც მოხდა, იყო პირდაპირი და მძიმე. პარასკევს 17 აპრილს საგარეო საქმეთა მინისტრმა აბას ზარახტიმ გამოაცხადა, რომ ჰორმუზი ღია იყო სავაჭრო გემებისთვის ცეცხლის შეწყვეტის პერიოდში. თუმცა გახსნას ერთ-ერთი დეტალი ახლდა, რომელმაც რეჟიმის ძალის იმიჯი დააზიანა. გადასულა კვლავაც ისლამური რევოლუციური გვარდიის ნებართვით და ირანის მიერ განსაზღვრულ მარშრუტებზე განხორციელდებოდა. ანუ ირანის მთავრობამ სცადა კონტროლის ჩვენება, მაგრამ ბევრი ირანელისთვის სხვა სურათი დარჩა. ამერიკის შეერთებული შტატების ზეწოლის შემდეგ რეჟიმმა ტონი შეამცირა და ზიანის შესამცირებლად იჩქარა. ზუსტად აქ ჩნდება რეაქცია. ამბის მთავარი ღერძი მხოლოდ სრუტის გახსნა არ არის. ღერძი ის არის, რომ ამ უკანდახევის შემდეგ რისხვა დაიწყო ირანის ისლამური რევოლუციური გვარდიის მიმართ, რომელიც წლებია სისტემის ყველაზე მკაცრ, ყველაზე საშიშ და ყველაზე გადამწყვეტ ძალად არის წარმოდგენილი. როდესაც რეჟიმი მთელ მსოფლიოს ემუქრება, საუბრობს წინააღმდეგობაზე და შემდეგ ზეწოლის ქვეშ უკან იხევს, პასუხისგებლობის აღების ადგილი იცვლება. ირანში სულ უფრო მეტად ისმება ერთი მარტივი კითხვა. სად წავიდა ის ძალა, რომლის ჩვენებასაც გვარდია გვპირდებოდა? ეს ბზარი გამოჩნდა თვით რეჟიმის ოფიციალურ აპარატშიც კი. ირან ინტერნეშნალმა გაავრცელა ინფორმაციაა, რომ სახელმწიფო მედიამ იშვიათი და მკაცრი კრიტიკა გამოთქვა არაღჩისა და მოლაპარაკებების გუნდის მიმართ. განაცხადა, რომ ჰორმუზის შესახებ გზავნიუმმა დაბნეულობა გამოიწვია და დონალდ ტრამპს მისცა შესაძლებლობა გამარჯვებულად წარმდგარიყო. როდესაც თვითონ სისტემასთან დაკავშირებული ბანაკი შედის კონფლიქტში, პოლიტიკური ზიანი უკვე მიყენებულია. ვინაც ამ ზემოქმედებას პირველები გრძნობენ, ისინი არიან ის სექტორები, რომლებიც ყოველთვის იჯერებდნენ რეჟიმის ყველაზე აგრესიულ რიტორიკას. მასალაში, რომელიც სოციალურ ქსელებში გავრცელდა, რეაქცია იყო აღშფოთება, დამცირება და დანებების შეგრძნება. კრიტიკით ჰორმუზის გახსნაზე, მაშინვე მას შემდეგ, რაც შეერთებულ შტატებთან დაპირისპირება მოხდა. ეს ხაზი ემთხვევა იმას, რაც ახალ ამბებში გამოჩნდა. უკმაყოფილება მხოლოდ რეჟიმის მოწინააღმდეგეებით არ შემოიფარგლა. ის ასევე გავრცელდა იმ წრეებშიც, რომლებიც ადრე მკაცრ ხაზს იცავდნენ. რატომ არის ეს რეაქცია ასე მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ეს რეაქცია არ ჩნდება სიმშვიდის პერიოდში. ის ფეთქდება ირანში, რომელიც უკვე დაჩაგრულია რეპრესიებით, ეკონომიკური კრიზისით და შიდა სასჯელების შიშით. როიტერსმა გაავრცელა ინფორმაცია, რომ ომისა და იანვარში დაწვებული რეპრესიების შემდეგ ბევრი ირანელი ცხოვრობს რეჟიმის კიდევ უფრო გამკაცრების შიშში. სააგენტომ ასევე რამდენიმე თვის წინ გაავრცელა ინფორმაცია, რომ მთავრობის წინააღმდეგ პროტესტები თან ახლდა 40%-ზე მეტი ინფლაცია და ეროვნული მასშტაბის დემონსტრაციების შემდეგ დაწესებული ინტერნეტის გათიშვა. სხვა სიტყვებით რო ვთქვათ, ირანული საზოგადოება უკვე დაჭრილი იყო. როცა ჰორმუზში უკანდახევა მოხდა, მოსახლეობისობის ნაწილისა და რეჟიმთან დაახლოებული წრეებისთვის ეს არ იყო შვების გრძნობა, არამედ აშკარად გამოვლენილი სისუსტე. სად ჩანს ეს ყველაზე მეტად? თეირანში, კონტროლირებად ქსელებში, რეჟიმის პოლიტიკურ წრეებში და იმ მოსახლეობის წარმოსახვაში, რომელმაც წლების განმავლობაში ისმინა, რომ ისლამური რევოლუციური გვარდია ნებიან დაპირისპირებას გაუძლებდა. როიტერსმა გაავრცელა ინფორმაცია, რომ ასობით გემი კვლავ ელოდებოდა სიცხადეს ჰორმუზის გადაკვეთისთვის და რომ ირანის მიერ გამოცხადებული ნებართვა კვლავ შეზღუდული იყო გვარდიის ავტორიზაციით. ეს პირდაპირ დაარტყა რეჟიმის პროპაგანდას, რადგან მსოფლიოსთვის გადაცემული სურათი იყო არა სიტუაციის მართველი ძალის, არამედ წნეხის ქვეშ მყოფი სისტემის. და ვინ მოიპოვა ამით უპირატესობა? დონალდ ტრამპმა. სწორედ ეს იყო ის მომენტი, რომელმაც კიდევ უფრო გააღიზიანა ირანული მხარე. ჰორმუზის გახსნის გამოცხადებით და ამერიკის პრეზიდენტის საჯარო სიხარულის ნახვით რეჟიმმა საბოლოოდ მოწინააღმდეგეს პოლიტიკური გამარჯვების სცენა გადასცა. ირანის სახელმწიფო მედია სწორედ ამაზე ჩიოდა. ამ განცხადებამ ტრამპს ნარატივის ცენტრში ყოფნის საშუალება მისცა. სტრუქტურისთვის, რომელიც ყოველთვის ცდილობდა ღიად შეეწინააღმდეგებინა შეერთებული შტატებისთვის, ეს შედეგი მორალურ მარცხად ჟღერს. და როდესაც მორალური მარცხი ჩნდება, პასუხისგება თითქმის ყოველთვის პირველ რიგში ისლამურ რევოლუციურ გვარდიას ეკისრება, რადგან სწორედ ის არის ამ პროექტის შეიარაღებული სახე.
საბოლოოდ მთავარი ამბავი ასეთია. ირანელები ეწინააღმდეგებიან ისლამურ რევოლუციურ გვარდიას, რადგან რეჟიმმა ძალაუფლების პოზიციიდან იმუქრა. ის წნეხის ქვეშ მოექცა როგორც მოწყვლადი სისტემა და შემდეგ უკან დაიხია ისე, რომ ვერ შეძლო საკუთარი ძალის იმიჯის შენარჩუნება. რაც უნდა გამოჩენილიყო როგორც გააზრებული მანევრი, გადაიქცა იძულებით უკან დახევად. რაც უნდა ეჩვენებინა კონტროლი, გადაიქცა გამოფიტულობის შტაბეჭდილებად. და რაც უნდა გაეძლიერებინა გვარდიის ავტორიტეტი, საბოლოოდ გახსნა ახალი პრეტენზიების ფრონტი თავად ირანში. ფრენს ჰორმუზის ნაწილობრივ გახსნაზე მეტად, ყველაზე მნიშვნელოვანი სწორედ ეს ბზარია. რეჟიმის ყველაზე მკაცრი ძალისადმი ნდობა შეირყა იმ დროს, როცა მას ყველაზე მეტად სჭირდებოდა დაუმარცხებლად გამოჩენა.